Ეში ტაქსის მძღოლებს თავიანთი საქმიანობის ოფიციალურად დარეგისტრირება მოუწოდ. ტაქსების რეგისტრაცია ნებართვიანობის პროცესი აგვისტოდან ნოემბრამდე პერიოდში გაიმართება. ამის შესახებ თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ განაცხადა, რომელიც დეტალებზე სასაუბროდ მოვიწვიოთ გადაცემაში. სტუმრად და დიდი მადლობა ქალბატონ მაია სტუმრობისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში რა შეიძლება იმით, რომ ყველა ტაქსის მძღოლი იქნება დარეგისტრირებული? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. Როგორც გახსოვთ, ჩვენ უკვე ამ წლის დასაწყისში დავაანონსეთ, რომ ვიწყებთ რამოდენიმე წლიან რეფორმას, რომელიც ერთიანი სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში ამ შემთხვევაში ტაქსების რეგულირებას გულისხმობს, რაც ხარდაჭერილი იქნა საქართველოს პარლამენტის მიერ და საკანონმდებლო პაკეტი, შვიდი კანონპროექტის შემდგარი, რომელიც საფუძვლებს ქმნის იმისთვის, რომ ტაქსები თბილისში, ტაქსების მოძრაობა იყოს რეგულირებული. Გულირებული უკვე მიღებულია და ხელმოწერილია. შესაბამისად, ავტორიზაცია თბილისის მუნიციპალიტეტს უკვე მიეცა იმისთვის, რომ კანონქონდებარი აქცია დაიწყოს მუშაობა. ეხლა რას ნიშნავს ეს? მაშინ თუ კანონმა განსაზღვრა ჩვენი უფლება, თბილისის სტავრობის უფლება და საკრებულოს უფლება, რომ გამოსცეს და დაარეგულიროს ეს სისტემა, საკრებულოს აქტში უკვე დეტალურად გაიწერება ის პროცედურები, თუ რა უნდა დააკმაყოფილოს ადამიანმა პირველი რეფორმის პირველი ეტაპისთვის, რომ ან აიღოს ნებართვა. თქვენ მესაუბრებით კანონში გაწერილ მუხლებზე და რა უნდა გააკეთოთ იმაზე. მე უბრალოდ ტაქსის ჩვეულებრივი მძღოლი ვარ და მაინტერესებს, სად უნდა მივიდე და რატო უნდა მივიდე და რატო უნდა დავრეგისტრირო? და არ მინდა დარეგისტრირება. Ну, არ გვინდა დარეგისტრება, ცოტა ისეთი უტრირებული ნათქვამი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ არ გვინდოდეს, რომ სამსახური იწყება. კარგი, მაშინ ესე მეუბნებით, გვინდა დარეგისტრება, მაგრამ მაინტერესებს რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეთ, რომ დარეგისტრირდეთ. მე იმიტომ მოყევი ეს კანონის თემა, რომ ჩვენ ტექსტი, რომელიც უკვე ზუსტად არეგულირებს ამ საკითხს, გვექნება დაახლოებით ერთ დღეში და ჩვენ დავიწყებთ საჯარო განხილვებს. და ჩვენ არაერთხელ გვითხოვს მათ შორის მეც, რომ პირველი ეტაპის, ასე ვთქვათ, ფორმის პირველი ეტაპი გულისხმობს ძალიან მარტივი რეგისტრაციის ფორმას, რომლის საფუძველზე მე ადამიანი, რომელსაც სურს, რომ ტაქსის სერვისი განახორციელო, მათ შორის არ ცხოვრობ თბილისში, ჩემი მანქანა არ არის თბილისში რეგისტრირებული, ან კომპანიაში ვარ გაერთიანებული, ან მარტო ვარ და საერთოდ არავინ არ ყველა ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც სურს, რომ 2018 წლის ბოლოდან ტაქსის სერვისი განახორციელოს, ვალდებული იქნება 1 აგვისტოდან 1 ნოემბრის ჩათვლით. ესეც პირობითია, იმიტომ რომ შესაძლებელი უნდა დაამტკიცოს აი ეს თარიღები, რასაც მე ახლა ვამბობ, 1 აგვისტოდან 1 ნოემბრამდე და ეს გაიაროს რეგისტრაცია. ჩვენ თავაზებთ მათ, ასე ვთქვათ, რეგისტრაციის გავლის ძალიან მარტივ ფორმატს. ამჟამად სრულდება მუშაობა ერთიან ელექტრონულ ბაზაზე, შინაგან საქმეთა სამინისტრო, მუნიციპალიტეტი და ფინანსთა სამინისტრო ექნებიან გაერთიანებულები ამ ერთიან ელექტრონულ პროგრამაში და მათ შორის ახლან გაუსვლა შეეძლებათ მათ, რომ აიღონ რეგისტრაციის ფორმა, ექნებათ პირადობის მოწმობის ნომერი შესაყვანი, თავისი სახელი, გვარი და მანქანის ნომერი, არაფერი და საფასური, როგორც გახსოვთ, ოღონდ ეს არის სერვისი საფასური, 50 ლარის ოდენობით ექნებათ გადასახდელი ერთჯერადი რეგისტრაციის ფორმა. თუ ბოდიში დავასრულებთ, თუ მათ ყავთ ჰიბრიდული ავტომობილი, 50%-იანი ფასდაკლებით სარგებლობენ და თუ აქვთ ყავთ ელექტროავტომობილი, საერთოდ ნულოვანია განაკვეთი საფასურისა. ამის შემდეგ ისინი ვალდებულნი არიან, ანუ რასაც ამობეჭდავენ, ის მუდმივად თან იქონიონ და ამობეჭდავენ თავის, ასე ვთქვათ, სურათიანს, იმიტომ რომ ინტეგრირდება იუსტიციის ბაზებთან. იქ უნდა კონდეთ მანქანაში გაკრული, რადგან მე როგორც მომხმარებელმა ვიცოდე, ვის უზივარ ავტომობილში და თან უნდა იქონიონ ტაქსის მანიშნებელი ნიშანი, რომელიც უნდა განათავსონ. რა დარეგულირდება ამით? რა დარეგულირდება? ჩვენ და ეს ტაქსის რეფორმა, ტაქსების რეფორმა, ასე ვთქვათ, არ არის ჩვენ მოეთხოვეს უფლებაში და გაგოგვიცა და მოდით დავიწყოთ ტაქსების რეფორმა და მე ამას მოყვა გაუთავებელი მოარული ჭორები, რომ ჩამოიქცევათ საათ და მიწა გადაბრუნდება და გადასახადები მოიმატებს და ასე შემდეგ. ნუ ეს აბსოლუტური აბსურდია. კერის მელოდინიც მძღოლების გარკვეულ ნაწილს. ხო, ნუ ეხლა რასაც ეთყვიან, რეგისტრაციას ეხება, ეჭები, რა თქმა უნდა, რატომ არ რეგისტრირებენ? ხო, ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ ეს არის მიკრობიზნესი თავის შინაარსით, რომელიც შემოსავალი მოქმედი საგადასახადო კოდექსით გათავისუფლებულია ყოველგვარი დაბეგვრისგან და მინდა გითხრათო საქართველოს მთავრობამ კონკრეტულად აი ამ სქემისთვის უკვე დააინიცირა, ასე ვთქვათ, სამართლებრივი ცვლილებები, რომლის ფარგლებში ის შეღავათები, რაც მიკრო
ბიზნეს აქვს, შენარჩუნებული იქნება ტაქსის ძღოლებისთვის. შესაბამისად, ეს არის აბსოლუტ მოარული ხმები, უბრალოდ ერთჯერადი გადასახადი 50 ლარიანი ისეთი. დაისაბა ჩემთვის. მომხმარებლებს. ეხა მომხმარებლებს და რატო გახდა საჭირო? იმიტომ გახდა საჭირო, რომ ჯერ ესეთი ამაზე ჩვენ რეკომენდაციები გვაქვს ჩვენი ასე ვთქვათ საერთაშორისო პარტნიორებისგან, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ექსპერტები, ევროკავშირის ექსპერტები, თუ აზიის განვითარების ექსპერტები, რომელიც ჩვენ სატრანსპორტო საქალაქო სამსახურში 4 ადამიანი ჩვენთვის გამოყოფილია და ამ სტრატეგიებზე მუშაობენ. ეს არის აუცილებელი სატრანსპორტო პოლიტიკა, მე ვახსენე თავიდან და მის ფარგლებში. Რომ რეგულირებული იქნეს, ასე ვთქვათ, როგორც მგზავრთა უსაფრთხოება, ასევე სატრანსპორტო გადაადგილება და იცით თქვენ, რომ ჩვენ გარდა ამისა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაუმჯობესებაზე მუშაობთ, როგორც ავტოპარკის განახლების, ასევე პრიორიტეტული გადაადგილების ხაზების მოწყობის თვალსაზრისით, ისე რომ ადამიანის საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ შეიძლება ტაქსი იქნება, ეს ავტობუსი თუ ასე შემდეგ, გადაადგილების პრიორიტეტული ხაზი კონდეს და მას შუქნიშან მარშია შეაჩეროს და ასე შემდეგ, რომ ტაქსებს ისარგებლებენ ამ სერვისით. იმისთვის, რომ ჩვენ რეფორმა დაგვეწყო როგორც მაგალითად ეხა იცით რომ ნაკადებს ვითვლით ავტობუსებისთვის და მიკროავტობუსებისთვის ამასაც მოყვა რაღაცა სასწაული მითები შექმნეს ამაზეც ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა რაოდენობასთან გვაქვს საუბარი საქმე ისევე როგორც ვითვლით მგზავრთა ნაკადებს და ვარკვევთ ადამიანები რომელი წერტილიდან რომელ წერტილში გადაადგილდებიან და უნდა გავიგოთ ჩვენ რამდენი დამატებითი მიკროავტობუსი ის პარკი ჩასანაცვლებელია და რამდენი დამატებითი ავტობუსი გვჭირდება ასევე გვინდა ჩვენ ციფრები ვიცოდეთ რამდენი ადამიანი აპირებს ამ სერვისით გადაადგილოს რადგან მხოლოდ პირადობის მოწმობით შეგვიძლია დარეგისტრირება და უნდა გქონდეს ეს ტაქსის ნიშანი და სხვა არაფერი, გამოდის რომ ყველა შეუძლია უკლებლივად დარეგისტრირდეს და მიიღოს. აბსოლუტურად ყველა შეუძლია, თუმცა აქ არის ერთი თუმცა. აი ეს საკრებულოს აქტი, რომელიც გამოიცემა მიმდინარე წელს და რომელიც ამ 1 აგვისტოდან უკვე რეგისტრაციის პირობებს დაადგენს, იქნება ჩანაწერი თუ რას მოიცავს მეორე ეტაპი. ანუ რა იქნება მეორე ეტაპის სავალდებულო პირობები იმ ადამიანებისთვის, ანუ ეს იქნება 2020 წლიდან დაახლოებით. სავარაუდოდ რა შეიძლება ეს იყოს? სავარაუდოდ ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ აქ საუბარი იქნება პირველი ის, რომ ინტეგრირდება ეს ყველაფერი ტექნიკურ დათვალიერებასთან უკვე მიმდინარე წლის ბოლოდან და ეკონომიკის სამინისტრომ უკვე შესაბამისი ცვლილებებით დაარეგულირა ეს საკითხი, რომ ტაქსებისთვის ტექნიკური დათვალიერების გავლა სავალდებულო უკვე მიმდინარე წლის ბოლოდან ხდება და დამეთანხმებით რომ არ შეიძლება ავტომობილი ქუჩაში გამოდიოდეს ტექნიკურად გაუმართავი და საფრთხეს უქმნიდეს როგორც თბილისის მოქალაქეებს ასევე ქალაქის სტუმრებს. მეორე, ანუ ტექნიკური დათვალიერების ნაწილი მთლიანად ინტეგრირდება ისე რომ ტაქსების რეფორმა მას არ დაარეგულირებს. მაგრამ არა ახლა ხო აგვისტოდან ნოემბრამდე, იმიტომ რომ აგვისტოდან შემოდგომიდან უკვე ტაქსებისთვის ტექნიკური დათვალიერების გავლა სავალდებულოა. ისედაც ივლისიდან უკვე მოდის. კონკრეტოდ ეს მხოლოდ თბილისში ხდება თუ ქვეყნის მასშტაბით? ქვეყნის მასშტაბით ტაქსები უბრალოდ რეგულირებული არ იქნება, იმიტომ რომ საკანონმდებლო ჩანაწერი ამაზე არ არსებობს და ეს ცვლილებები კანონში მხოლოდ თბილისისთვის გაკეთდა. ვიზუალზე თუ ესაება? მეორე რაც უკვე მუნიციპალიტეტის მხრიდან იქნება მოთხოვნილი, ოღონდ უკვე იქ ერთი წლის შემდეგ, წელიწადნახევრის შემდეგ, ეს არის მას შემდეგ, რაც ჩვენ ზუსტი რაოდენობა გვეცოდინება და მას შემდეგ, რაც გავთვლით იგივე ავტობუსების რაოდენობას, სამაშტო ტაქსების რაოდენობას და ასე შემდეგ, ანუ ნაკადებისზე ინფორმაციაც გვექმება ამ დროისთვის. ეს არის ერთიანი მოთხოვნა ვიზუალისადმი, არა მანქანის მარკისადმი და ასე ვთქვათ. ან ფერი მაგალითად მანქანის ერთნაირი იყოს საბოლოოდ. საბოლოო ჯამში ერთნაირი ფერი იქნება თბილისისთვის დადგენილი. და ვიკითხო, დავშვათ თუ მე ვარ ფერი არ არის ბოდიში თუ შეიძლება დავსვათ, ანუ ფერი აქ არ არის ყველაზე დიდი თემა, ანუ ფერი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქალაქის ერთიან თუ თქვენ დააკვირდები ჩაბატკურას თბილისი ლამაზი ჩანს. თუ უშნო შენობებს არ ჩავთვლით, გადატვირთული ავტოპარკი, ეს გამონაბოლ ქვი ყველაფერი ერთად გაუსაძლის ქმნის ამ ქალაქში ცხოვრებას და ქალაქები სადაც აი ბოლო პერიოდში გაატარეს და იყვნენ ჩვენაირი ქალაქები ასე ვთქვათ საზღვრს მიღმა არ დავასახელებ ვიზუალი ამ ქალაქში და მიმზიდველობა ტურისტული მიმზიდველობა და ცხოვრების ხარისხი ეტაპობრივად გაუმჯობესდება შესაბამისად ეს არის რეფორმა რომელიც გასაკეთებელია. ბატონო ერთი რაღაც მინდა ვთქვა შაბათი კვირას თბილისი უკეთესად გამოიყურება არ მინდა რომ ცუდად გაგიგონ მე რე შემდეგ მაგრამ ერთი რამა ინტერესებს თუ კი მე ფიზიკური პირი ვარ და ტაქსის მომსახურება
მომსახურებას ვეწევი. Რეგისტრაციის შემდეგ მე დავრჩები ისევ ფიზიკურ პირად თუ აპრიორი რაღაცა კომპანიას? ფიზიკურ პირად რჩები თუ ჩემი მანქანაც მომდევნო ეტაპზე ბალდებულება მექნება რომ რაღაც ფრად შევიღებო? აბსოლუტურად. Სულ რამდენი ეტაპი იქნება თავდადებული? ჩვენ ზანგი რა იყოს? სამ ეტაპი არის უბრალოდ ამას ჩვენ მეორე ეტაპი და პირველი ეტაპი შედეგები გვანახებს. თუმცა სწორი მენეჯმენტით და იმ რეკომენდაციებით რომელიც ჩვენ გვაქვს მიღებული არის 3-4 ეტაპიანი რომელიც შეიძლება გულისხმობდეს აი ყველაზე ესეთი რო თქვა ბოლო ეტაპი ტაქსები გამოძახებით და ტაქსები ისეთი რომლებიც ქუჩაში მოძრაობენ რომელიც ადაპტირებულები არიან შიშემ პირებისათვის და აი ანუ ეს არის საერთოდ ბოლო ეტაპი რომელიც საერთოდ სისტემის მსგავსი დადგება აი გააჩნია ჩვენ უნდა დროში დავაკვირდეთ როგორ იმუშავებს ეს სისტემა და შემდეგ ვიმსჯელოთ ამ ყველაფერზე ერთი ამ თავარი რომ ადამიანებს რომლებიც და გადაწყვეტენო ტაქსი სერვისი გაახორცო არავინ არ დაავალდებულებს რომ ამ კომპანიებში გაერთიანდნენ ან კომპანიების მიღმა იმუშაონ ამ მიმართულებით ძალიან დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე და პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ძალიან მალე ქალაქს ექნება ერთფეროვანი ანუ გალამაზებული მოწესრიგებული ტაქსის საშუალებები შესაბამისად აგვისტო და ნოემბრის ჩათვლით მოუწოდ ტაქსის მძღოლებს რომ გაიარონ რეგისტრაცია ასეთი იყო 28 მაისის იმედის დილა